ამ წუთებში ქუთაისში პოლიციის მეოთხე განყოფილებაში ქართული ოცნების წევრებს მოწმის სტატუსით რითხავენ. სამართველოში დღეს დაბარებულები უკვე დაკავებული სამი პირი სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იკითხებიან. დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ყოფილ წევრებს მიხეილ მეცხს, გრიგოლ ამბროლაძეს და მიხეილ ამაშუკელს აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. დეტალები ქუთაისიდან მირიან გორგოძე. მირიან, გამარჯობა. როგორია ბოლო ინფორმაცია, მირიან? გამარჯობათ, მოგესალმებით. სოფო, დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლოში გაიმართა პროცესი, სადაც ქართული ოცნების უკვე ყოფილ წევრებს, მიხეილ მეცხს, მიხეილ ამაშუკელს და გრიგოლ ამბროლაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდეს. მათ ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 174 პრიმა მოკლის მიხედვით აუღენეს, რაც სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. როგორც ადვოკატმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, დაკავებულები ბრალდებას უარყოფენ და თავს დამნაშავედ აცნობენ. ამ საქმეზე კი სასამართლო სხდომა, შემდეგი სასამართლო პროცესი 17 ივლისს გაიმართება. ამ წუთებში ჩვენი გადამკვეთი ჯგუფი არის ქუთაისის სამართლოს მეოთხე განყოფილებასთან, სადაც გრძელდება ქართული ოცნების აქტივისტების დაკითხვის პროცესი. ამ დროისთვის მეოთხე განყოფილებაში დაბარებულია დაკითხვაზე 8 ადამიანი. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ მათი გვარსახელები. ესენი არიან: კობა ჯაბუა, ხეცურიანი მიხეილი, გაბადაძე გელა, ზაზა ელჩიბეგოვი, ნინო ყურუა, ნანა ყურუა, გელა გოშაძე და კოტი ასათიანი. ამ ადამიანებიდან სამი, კობა ჯაბუა, ნანა და ნინო ყურუები, დღეს პირველის ნახევრიდან პოლიციის მეოთხე განყოფილებაში იმყოფებიან დაკითხვაზე და ჯერჯერობით არ გამოსულან შენობიდან. ცოტა ხნის წინ აღსანიშნავია, რომ აქვე იმყოფებოდნენ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები გულბა სანუკიძე და ზვია ძიძიგური. ისინი გაისაუბნენ დაკითხვაზე დაბარებულ პირებს და ზოგადი განცხადებებიც გააკეთეს. მათ აღნიშნეს, რომ ხელისუფლების მხრიდან ეს არის ტერორის მცდელობა, თუმცა მსგავსი ფაქტები კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტებს უფრო გააძლიერებს სამომავლოდ. როგორც ტელემაყურებლისთვის უკვე ცნობილია, პროკურატურის ზედამხედველობით იმერეთის სამხარეო სამართველოში მიმდინარე საქმის გამოძიება, რომლის მიზანია დაადგინოს, რამდენად ჰქონდა ადგილი კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტების მხრიდან ამომრჩევლების მოსდების ფაქტს. დიდი მადლობა, მირიან. ეს იყო მირიან გორგოძე, ჩვენი ქუთაისის კორესპონდენტი.